პატრონო და მიკედლებულ ცხოველებთან დაკავშირებული პრობლემების მოგვარების მიზნით ახალი პროგრამა დაიწყო. ის ამ ეტაპზე საპილოტია და ქვეყნის 3 რეგიონს აჭარას, იმერეთსა და კახეთს მოიცავს. დაგეგმილია 9000-მდე მიუსაფარი ცხოველის კასტრაცია, სტერილიზაცია, საჭიროების შემთხვევაში ცოფზიაცრა და სხვადასხვა დიაგნოსტიკური ტესტირება. შესაბამისი პროცედურებისთვის უპატრონო ცხოველები თავშესაფრებში სპეციალურად შექმნილ ეკიპაჟებს გადაჰყავთ. პროექტის მიზანი მიუსაფარი ცხოველების უკონტროლო გამრავლების შეჩერება და ადამიანებისა და ცხოველების სხვადასხვა ინფექციებისგან დაცვა. საპილოტე პროგრამას უფლებადამცველი ორგანიზაციები აკრიტიკებენ და კონკრეტულ ხარვეზებზე მიანიშნებენ. მარიამ აფციაურიგი ამბობთ. თუკი აჭარის, იმერეთის და კახეთის რეგიონებში უპატრონო ცხოველს ნახავთ, შეგიძლიათ გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს ცხელ ხაზზე 15.01-ზე დარეკოთ და დატოვოთ შეტყობინება ცხოველის ადგილმდებარეობის შესახებ. როგორც უწყებაში განმარტავენ, ადგილზე სპეციალური ეკიპაჟი მივიდა, მიუსაფარ ცხოველს თავშესაფარში გადაიყვანს, სადაც მას კასტრაცია, სტერილიზაცია და დიაგნოსტიკური ტესტირება ჩაუტარდება. ჯანმრთელობაზე ზედამხედველობის მიზნით შესაძლოა მიუსაფარი ძაღლი თუ კატა თავშესაფარში დააყოვნონ. საჭიროების შემთხვევაში ცოფის საწინააღმდეგო ვაქცინაცია და იდენტიფიკაცია, რეგისტრაციაც ჩაუტარონ. პროგრამის ფარგლებში, რომელიც რამდენიმე დღეა მოქმედებს, ვეტერინარული манипуляციების ჩატარების შემდეგ სპეციალური ეკიპაჟები ცხოველს იმ ადგილას დააბრუნებენ, საიდანაც აიყვანეს. პროგრამა საპილოტია და ამ ეტაპზე მხოლოდ აჭარის, იმერეთისა და კახეთის რეგიონებს მოიცავს. სატრანსპორტო საშუალებები დაგვემატა. მოგვეცა საშუალება, რომ რამოდენიმე ინფრასტრუქტურული ობიექტი ისე მოგვეწყო, რომელიც ადრე ხელს გუშლიდა და არ აქვს მაგის შეკეთების საშუალება. ეს არის ცალკე სამრეცხაო დამატებით ის საოპერაციო ბლოკი გავაკეთეთ და რასაკვირველია, ავიყვანეთ რამოდენიმე თანამშრომელი, რომლებიც გვეხმარებიან ამ მომატებულ რაოდენობაზე, რომელიც მკვეთრად გაიზარდა. მთავრობის განკარგულება, რომელიც ძალაში 26 ივნისს შევიდა, უპატრონო მიკედლებული ცხოველების პოპულაციის მართვას გულისხმობს. ასევე მიზნად ისახავს მათ ჯანმრთელობაზე ზედამხედველობას, ცოფის და სხვა დაავადებების პრევენციას. დაავადებათა კონტროლის ეროვნულ ცენტრში აცხადებენ, რომ ცოფის გარდა ძაღლისგან ადამიანს შეიძლება გადაედოს არაერთი საშიში ინფექცია. მაგალითად, ექინოკოკოზი, დაავადება, რომელიც ძირითადად ღვიძლის დაზიანებას იწვევს. გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროში განმარტეს, რომ სწორედ საშიში ინფექციების თავიდან აცილებაა პროგრამის მიზანი. მათი ინფორმაციით მოხდება 9000 უპატრონო მიკედლებული ცხოველის ქუჩიდან აყვანა და ადგილობრივი თვითმმართველობების მიერ თავშესაფარში გადაყვანა манипуляციების ჩასატარებლად. ვიცით, რომ ჩვენ საფრთხის ზონაში ვართ საერთოდ საქართველო, მიმდებარე ტყეებიდან არის დაკმენის ფაქტები, როდესაც ტურადამ გელიკმენს შინაურ ცხოველს და იქიდან გავცელების არეალია. ქონდა კიდევაც რამოდენიმე ფაქტი ჩვენს სააგენტოშიც ესეთი მომენტები იყო მონადირე ძაღლზე და მელანიდანაც იყო ეს მომენტი. ყველანაირად ვცდილობთ, რომ ავაცილოთ საფრთხე ჩვენ მოსახლეობას. თამამად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ბოლო წლებში სურსათის ეროვნულმა სააგენტომ მიაღწია მაქსიმალურ შედეგს ცოფთა ბრძოლის წინააღმდეგ. დაახლოებით 96% არის შემცირებული და მის ძალიან მინიმალური გამოვლინება გვაქვს ჩვენ წელს მდგომარეობით. თუმცა ჩვენ გვინდა რომ წავიდეთ ერადიკაციაზე, რაც ნიშნავს დაავადების აღმოფხვრას. დაახლოებით 450,000 ცხოველზე არის საუბარი, რომელიც არის ქუჩაში და შესაბამისად ეს უკვე ნიშნავს, რომ არის ჰიპერპოპულაცია, რომელსაც ჭირდება აუცილებლად კონტროლი. ცხოველთა უფლებებზე მომუშავე ორგანიზაციების ნაწილში აცხადებენ, რომ პროგრამის სათანადოდ განხორციელებას ხელს რეგიონებში თავშესაფრების ნაკლებობა უშლის. მათი თქმით, მაგალითად ბათუმში იმის გამო, რომ მუნიციპალური თავშესაფარი არ არსებობს, მიუსაფარი ცხოველი ქუთაისის თავშესაფარში გადაყავთ. ბათუმს ჭირდება თავისი თავშესაფარი კონდეს, რეგიონსაც დაფარავდა აჭარის, მაგალითად ეს თავშესაფარი. ქუთაისში ხდება სტერილიზაცია, კასტრაცია, აცრები, მაგალითად ლოჯისტიკურად რთული არის, მაგალითად ძაღლების სტრესი არის ძალიან მაღალი, ხო? ამ ხალხ გზაზე იქით სიარული, აქეთ სიარული სიცხე არის თან და თან პლუს აქ ირღვევა მიკედლებლის ინსტიტუტი. სოციალურ ქსელებში გავრცელდა ინფორმაცია, რომ არ არის შესაბამისი ბაზები, რამაც ცხოველის მიკვლევადობა უნდა უზრუნველყოს. ასევე ითქვა, რომ ცხოველის აყვანა გაშვება ვიდეო კამერით უნდა ფიქსირდებოდეს. გარდა ამისა, გამოითქვა ეჭვები, რომ თავშესაფარში გადაყვანილ ცხოველს მისთვის საჭირო პროცედურის შემდგომ თავდაპირველ ლოკაციაზე აღარ აბრუნებენ. გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროში ამბობენ, რომ პროგრამა კანონის დაცვით ხორციელდება და მისი მიზანი, როგორც ადამიანების, ისე თავად ცხოველთა უსაფრთხოების დაცვაა. ცხოველების ადგილზე დაბრუნება ხდება ზუსტად
ნამდვილად იგივე რაოდენობით რა რაოდენობითაც ხდება მისი აყვანა. უბრალოდ მე კომენტარს ვერ გავაკეთებ კონკრეტული პიროვნებების ნათქვამზე. ვიდეო გადადაღებებზეც იგი შემიძლია გითხრათ, რომ მთავრობის განკარგულებაში ეს არ არის გათვალისწინებული და ჩვენ მოქმედებ მთავრობის განკარგულების შესაბამისად. არსებობს ეგეთი ელექტრონული ბაზა, ეს არის ნაიცის ელექტრონული ბაზა და ამასთან დაკავშირებით ჩვენ მქონდა საუბარი კონკრეტულ ცხოველთა უფლებადამცველებთან და თუ გამოკარკვეული ხარვეზები თუ არსებობს ამ ბაზასთან დაკავშირებით ჩვენ მუშაობთ, რომ იგი აღმოიფხვრას და სწორად გამართული იყოს. სწორედ ამიტომ ქვია საპილოტო პროგრამა ამ პროგრამას, რომ მოახდინოს ყველა ნაკლოვანებების იდენტიფიცირება, რომ შემდგომ სრულყოფილად მოხდეს ამ პროგრამის გაშვება ქვეყნის დანარჩენ რეგიონებში. გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტრომ პროგრამის ფარგლებში 20 ავტომანქანა შეიძინა. პროგრამის განხორციელებისთვის დამატებით აყვანილია 40 თანამშრომელი. სააგენტო მოსახლეობას უპატრონო მიკედლებული ცხოველების პოპულაციის მართვის საპილოტო პროგრამაში აქტიური ჩართულობისკენ მოუწოდებს. ახალი სასწავლო წლიდან თესეუსა და ათენის ეროვნული უნივერსიტეტის ერთობლივი საერთაშორისო სადოქტორო პროგრამა დოქტორანტების პირველ ნაკადს მიიღებს. განათლებისა და მეცნიერების მმართველობა და ადმინისტრირება ასე ჰქვია პროგრამას, რომელიც განათლების სამინისტროს ფინანსური მხარდაჭერით ხორციელდება. დოქტორანტთა პირველ ნაკადს შეიძლება სახელმწიფო სრული დაფინანსებით ისწავლოს. ამ მიზნით პირველი 3 წლის განმავლობაში სახელმწიფო პროგრამას ყოველწლიურად 300,000 ლარით აფინანსებს. სადოქტორო პროგრამა, რომელიც მსოფლიო ბანკის მხარდაჭერით შემუშავდა, შეესაბამება საერთაშორისო სტანდარტებს და მოიცავს ისეთ საკითხებს, როგორიცაა საგანმანათლებლო ლიდერობა, მეცნიერების მართვა და პოლიტიკის ანალიზი. აღნიშნული სადოქტორო პროგრამა იქნება სრული ციკლით 3 წლიანი და რაც მთავარია მიმართულება გახლავთ განათლების და მეცნიერების მენეჯმენტი, რაც აქამდე ასეთი ტიპის კვლევარები ქვეყანას ძალიან აკლდა და შესაბამისად მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ დაახლოებით წელიწადში პროგრამა უზრუნველყოთ 300,000 ლარის ოდენობით, რაც უპრეცედენტო დაფინანსების მასშტაბია, როგორც იცით და გარდა ამისა დოქტორანტებს ექნებათ საშუალება ევროკავშირის ქვეყანაში მოახდინონ ერთობლივი კვლევების განხორციელება. ეს პროგრამა არის ერთ-ერთი დიდი ნაბიჯი, ასე ვთქვათ, აი ძალიან ეფექტური ნაბიჯი უნივერსიტეტის ინტერნაციონალიზაციის მიმართულებით. უნიკალური შესაძლებლობა მიიღო ორმაგი დიპლომი, ანუ ორმაგი double degree, ანუ ორმაგი ხარისხი. ათენის ეროვნული უნივერსიტეტისა და თესეუსი. ჩვენი მომავალი დოქტორანტები, რომლებიც ამ პროგრამაში ისწავლიან, იქნებიან მაღალი დონის პროფესიონალები, ექსპერტები, რომლებსაც შესაძლებლობა მიეცემათ იმუშაონ არა მარტო საქართველოში, ამ უნიკალური ცოდნით შეიარაღებულებმა, არამედ იგივე საზღვარგარეთ ევროპაში.